Ilan Shvidovis. Moklet, shentan saubari aris qovoltvis zalyan produktivuli da dges unda visaubrot stilis rutinaze. Tavdapirvelad zalyan zainteresua rogoria Zazatelias stilis rutina. Ara marto stilis rutina, zogadats sakhisganis rutina, romelits aris umnishnelovanes da ert-erti qvelaze ასე ვთქვათ პოპულარული მათ შორის უმეტესად ქალებში, ქალბატონებში. Мамакацებს, ну, აქ გულისხმობ მე რომ აი ის ასე ვთქვათ გრძელი რუტინის სია რომელიც უყვართ ქალბატონებს, აი ზუსტად მაგ თემაზე ვისაუბროთ, რამდენად სწორია, რამდენად არასწორია და რა პრობლემები შეიძლება შექმნას. Ხო, რაღაცნაირად ეს არის რაღაც ერთგვარი რიტუალი, რომელსაც მეტწილად ქალები ვცდილობთ ხოლმე, რომ დავიცვათ კიდევ რა შეიძლება ბრავალფეროვანი იყოს ხოლმე, თუმცა აი რამდენად არის სწორი და არასწორი ეს ყველაფერი, რასაც ვაკეთებთ ხოლმე. ამაზე ალბათ უფრო უკეთ თქვენი საუბრებს სალომე კახეთელიძეც ჩვენთან არის სტუდიაში, რომელიც დაგვეხმარება და მონაწილეობას მიიღებს ყველა იმ პროცედურაში და პროცესში, ასე ვთქვათ, რომელსაც ზაზა გვეტყვის, რაც უნდა გავაკეთოთ დღის განმავლობაში. სალომე, არაჩვეულებრივად გამოიყურები, დილამ შვიდობ. Დაგშვიდობის. ვითხარი, აბა რა გველოდება? Მოგესალმობთ. Სპეციალისტები ამბობენ, რომ კანის საუკეთესო სტრუქტურა მხოლოდ გენეტიკის დამსახურება არ არის და ის მეტწილად ჩვენს ჩვევებსა და ცხოვრების წესსა დამოკიდებული. მიუხედავად იმისა, რომ შესაძლოა აქტიურად ვუვლიდეთ სახის კანს, მაინც ძალიან გვირთულდება ხოლმე სასურველი შედეგის მიღწევა. მაგალითად, ვერაფრით ვიშორებთ ეგრეთ წოდებულ შავ წერტილებს, ფერი მჭამელებს, კანის სიმშრალეს, მის ცხიმიანობას და ასე შემდეგ. კანის მდგომარეობის გასაუმჯობესებლად პირველი და აუცილებელი ეს არის დილის რუტინის დაცვა. Სწორედ ამიტომ ბევრი სპეციალისტი და მათ შორის ბიუტი ბლოგერები გვთავაზობენ სხვადასხვა საფეხურის მოვლის საშუალებებს. ეს არის 5 საფეხურიანი, 7 საფეხურიანი და 10 საფეხურიანიც კი. დასაბანი გამწმენდის საშუალება, შრატი, თვალის კრემი, მინერალური წყალი, დამატენიანებელი საცხი, ჰიალურონის შემცველი კოსმეტიკური პროდუქცია, სახის ნიღბები და სხვადასხვა სახის ზეთები. ეს იმ პროდუქტების არასრული ჩამონათვალია, რასაც ადამიანები ყოველდღიურად მოიხმარენ. Ხოლმე, რამდენად სწორია და რაც მთავარია, რამდენად ეფექტურია ამ პროდუქტების ყოველდღიური გამოყენება, ამას გვეტყვის ზაზა თელია დილან შვიდობისა. თუ შეიძლება რა აქეთ გადმოვინაცვლოთ, რამდენი პროდუქტი და რა პროდუქტები უნდა გამოვიყენოთ დილის რუტინაში? აი, შენ როგორც აღნიშნე, ზოგადად რაც პროდუქტები ზოგადად და სახის კანის მოვლის საშუალებებმა ძალიან ფართო სპექტრი მიიღო და ძალიან ბევრი შემოდის და ზოგადად არის სოციალურ ქსელებშიც და ეს ინფორმაციაც, რომელიც მოდის ინფლუენსერებისგან, ბლოგერებისგან და ასე შემდეგ, მოდი აი ამ თემაზე ვისაუბროთ, ხო? შენ აღნიშნე სხვადასხვა საფეხურიანი რუტინა და მოდი თქვათ, რომ დროშით ჩავეტიოთ, შეზღუდული გვაქვს, თქვათ, რომ ზოგადად 3 საფეხურიანი რუტინა არის გამართლებული. Ну 3 პლუს 1, ამას აქვს. შეიძლება რომ ეს ყოფილი ჩამოვიდეს. კი ბატონო. Аба ჩვენ შემოუერთდეთ, საინტერესოა ნამდვილად. Მოდი ასე გავაკეთოთ, მე ინგლისურად დავწერი, იმიტომ რომ რაც პროდუქტები შემოდის, იმას ყოველთვის აწერია ინგლისურად, რომ მაყურებელმაც გაიგოს როგორ გასაგები იყოს. Ну, პირველი საფეხური ეს არის გაწმენდა, გასუფთავება, დაბანა, ასე ვთქვათ, რაშიც იგულისხმება ჭუჭყის მოშორებაც, მკვდარი უჯრედების მოშორებაც, რასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ჩვენი ფორები, ასე ვთქვათ, არ დაიხშოს და აი შენ აღნიშნე შავი წერტილები, რომელიც ამ შემთხვევაშიც პრევენციას მოახდენთ, რომ არ გაჩნდეთ. ზაზა, დაბანის დროს სპეციალურად ჩერჩეული საპონი და წყალი საკმარისია? თუ ჩვენ ვიცით, რომ რაღაც სხვადასხვა საშუალებებსაც მიმართავენ ხოლმე, მაგალითად მეიქაპის მოშორების დროს, სანამ დაუშვათ წყალთან და უშუალოდ აი მე აღნიშნე სამს პლუს ერთი საფეხური. მეოთხე ეს პლუს 1 იგულისხმება ზუსტად მინერალური წყალი იმ შემთხვევაში, თუ ადამიანი მოიხმარს მაკიაჟს და მაკიაჟის მეიქაპის მოსაშორებლად შესაძლებელია გამოვიყენოთ მინერალური წყალი. ანუ მინერალური წყალი. სანამ მაკიაჟზე გადავალ, ჩვენ წყობს პირველი საფეხური, მაშინ როცა დგებით და ვიწყებთ უკვე მოცადებას. ეს არის კლინსერი, ეგრეთ წოდებული კლინსერი, ანუ დასაბანი საშუალება, მაგალითად თაკოს უჭირავს გამასუფთავებელი ქაფის გელის სახით შეიძლება იყოს. Ну, там ведь განსხვავდება სხვადასხვა ტიპის მიხედვით, ხო? კი, ანუ კაფე, გელი, თვითონ სტრუქტურის მიხედვით კი, მაგალითად კაფე უფრო მსუბუქია, გელი უფრო
უფრო ინტენსიურად ასუფთავებს და იმის მიხედვით უნდა იქნას არჩეული როგორი ტიპის კანი გვაქვს. Მაგალითად, კაფი შესაძლებელია გამოყენებული იქნას კომბინირებული კანის შემთხვევაში, თუმცა შეიძლება ცხიმიანის შემთხვევაშიც იქნას გამოყენებული ან მშრალი შემთხვევაში. გააჩნია რა ხაზია ასეთ შემთხვევაში? Რა თქმა უნდა, ჩვენ ყოველთვის ვამბობთ, რომ უნდა დავაკვირდეთ შემადგენლობას, ინგრედიენტებს. Შეიძლება მაგალითად პროდუქტს და ეს უდიდესი მნიშვნელობა აქვს ამას, თუ ადამიანს აქვს ცხიმიანი კანი ან პრობლემები, აი ისეთი როგორც არის გამონაყარი ან მაგალითად აკნე. Უნდა დავაკვირდეთ, რომ იყოს არაკომედოგენური. Არაკომედოგენური სიტყვა ნიშნავს, რომ მას არ აქვს უნარი დაახშოს ჩვენი ფორები. Თუმცა შეიძლება პროდუქტს ეწეროს, რომ არის ნანკომედოჯენიკ, მაგალითად ჩემს მიერ ხელში რაც მიჭირავს არაკომედოგენური აწერია, თუმცა უნდა დავაკვირდეთ ინგრედიენტებს, რომელიც აწერია უკნიდან ჩამონათვალი ინგლისურად, ხო? Ну, ამ შემთხვევაში შემიძლია გითხრათ, რომ ეს პროდუქტი მართლაც არაკომედოგენურია. Ანუ შეიძლება ეს რაღაცა მინიშნება არის, რასაც განსაკუთრებულად უნდა მივიღოს. სამწუხაროდ ამაში უნდა ერკვეულდეს ადამიანი. Შეიძლება ეწეროს არაკომედოგენური და რეალურად იყოს კომედოგენური, მოუტყუდეთ. ამიტომ ამის პროდუქტი, რომელიც ახლა ჩვენ გვაქვს წარმოდგენილი, ეს არ არის არაკომედოგენურია, ნამდვილად. აწერია რომ არაკომედოგენურია, მაგრამ ინგრედიენტებიც არაკომედოგენური. Შენ გიჭირავს ხელში მიცერალი. ეს იმ შემთხვევაში უნდა გამო ეს არ არის აუცილებელი რუტინა. ეს იმ შემთხვევაში უნდა გამოვიყენოთ, თუ ჩვენ ვიყენებთ მაკიაჟს, მეიქაპს, მეიქაპის მოსაშორებლად შეიძლება გამოვიყენოთ ეს და შემდგომ მოხდეს ამით. აჰა. ან დილის შემთხვევაში მიცერალური წყალი. დილის შემთხვევაში მიცერალური წყალი საჭირო არ არის. შეგვიძლია მხოლოდ და მხოლოდ კლინსერი გამოვიყენოთ. მეორე საფეხური რა არის? პირველი შემთხვევაში პროდუქტი. მეორე საფეხური ძალიან სწრაფად უნდა უყოთ, იმიტომ რომ დრო ძალიან ცოტა. ყველაზე მთავარი მოისჩურაიზერი. არის ხომ შეიძლება? ეს არის დამატენიანება. ხემიანი კანის შემთხვევაში ძალიან რთულად იტენიანებენ კანს, ანუ არ უყვართ ხოლმე დატენიანება. რამდენად მნიშვნელოვანია ყველა ეს? უმნიშვნელოვანესია დამატენიანებელი საშუალების გამოყენება, ძალიან მნიშვნელოვანია ხემიანი კანის შემთხვევაში. ამ შემთხვევაში უნდა დავაკვირდეთ, რომ იყოს არაკომედოგენური. აქვე აღნიშნავ, რომ შესაძლებელია პროდუქტი შეგხვდეს, რომელიც არის დამატენიანებელი და მესამე საფეხური ჩვენ ბევრჯერ გვისაუბრია, ეს არის sunscreen-ი, ანუ ზისდამცავი. ეს შეიძლება იყოს გაერთიანებული ერთი პროდუქტი, რომელიც ორივე შეიცავს დამატენიანებელს პლუს ზისდამცავს. კი ბატონო, გამოდის რომ გამოდის ორი პროდუქტი, უმნიშვნელოვანესია ზისდამცავი იქნას გამოყენებული დილით. თუ ჩვენ დამატენიანებელს ვიყენებთ, დამატენიანებლის შემდგომ ეს ხშირი შეკითხვა არის ხოლმე, ჯერ ზისდამცავი, მერე დამატენიანებელი თუ პირიქით. ჯერ დამატენიანებელი უნდა იქნას გამოყენებული, შემდეგ ზისდამცავი SPF მინიმუმ SPF 30-იან უნდა იყოს, ან მეტი შეიძლება. ნებისმიერ სეზონზე თან. ნებისმიერ სეზონზე არ აქვს მნიშვნელობა, ზაფხულია, ზამთარია, წვიმიანი ამინდია თუ ზიანი ამინდია, იმიტომ რომ ამაზე ხშირად გვისაუბრია, ультраისფერის სხივები აზიანებს კანს. აი მაგალითად თაკო შერას მიჭირავს. დამატენიანებელს და დამცავი. ეს არის მზის დამცავი და დამატენიანებელი ერთად. ანუ ამ პროდუქტის გამოყენებასთან ერთად. კიდევ ბიუჯეტურია თან, როგორც ვიცი, ეს არჩევანი, ხო? კი, ანუ ყოველთვის გვითქვამს, რომ უფრო ძვირი არასდროს არ ნიშნავს უკეთეს. ანუ აკვირდებიან ადამიანები, რომ ძვირია და უკეთესია. ეს ნამდვილად ესე არ არის. ძვირიანი პროდუქტი შეიძლება იყოს ცუდი და იაფიანი შეიძლება იყოს ცუდი. ანუ და უნდა დავაკვირდეთ მის შემადგენლობას და სწორად უნდა იქნას არჩეული ეს. და ნუ მეოთხე, როგორც ვთქვით, არის მიცერალური. აქ ხშირი შეკითხვა არის ხოლმე კიდევ აი თვალის დამატენიანებელთან დაკავშირებით. Და არ უნდა დაგვაუწყდეს თავარია ტუჩები, ჩვენი ტუჩები, ტუჩებსაც ჭირდება დატენიანება და მზისგან დაცვა. და ტუჩებს რითვიტენიანებთ იგივე ტუჩის დამა არა. სპეციალურებელზე. სპეციალური ტუჩის დამატენიანებელი შეგვიძლია ჩავრთოთ და თუ ჩვენ ამ რუტინას მივუმატებთ, ასე ვთქვათ, ტუჩის დამატენიანებელს, ნუ მაშინ 4 შეიძლება ვთქვათ, მაგრამ 13-ს სასურველი შედეგი რამდენხანში მიიღწევა? ნახეთ, სასურველი შედეგის დასანახად არის, რა თქმა უნდა, დრო საჭირო. აი იგივე ჩვენ გვითქვამს და მოგვიყვანია მაგალითებიც მზისდამცავთან დაკავშირებით. ადამიანები ვერ ხვდებიან, რატო იქ უნდა იქნას გამოყენებული მზისდამცავი. ეს არის ხანგრძლივი პერსპექტივის თვალსაზრისით. კვლევებიც არის ჩატარებული, ერთი ადამიანი იყენებდა მზისდამცავს, მეორე არა და 50 წლის შემდგომ, წარმოვიდგინეთ, 50 წლის შემდგომ შედარებულია მათი სახის კანი, ერთის როგორი დანაუჭებული და დაბერებულია, მეორის როგორ არ არის. აი წარმოვიდგინეთ, ანუ 50 წელი შეიძლება იყოს. ანუ შედეგი ჩვენ ნახულობ შედეგს, რა თქმა უნდა, რუტინა უნდა იყოს ყოველდღიური, რომ ჩვენ
taberebis procesi gadavavadot. Kani organoa, bunebriuia, berdeba, amas verapers ver uzamt, magram shegule gadavavadot. Gadavavadot taberebis procesi. Es ari mtavari. Ძალიან დიდი მადლობა ზაზად, საჭიროებები მივიღეთ. Მადლობა, მადლობა ნამდვილად. თქვენ ყოველ პარასკევს შეგიძლიათ მსგავსი საჭირო და საინტერესო რჩევები მიიღოთ ზაზასგან. Მოკლედ, რა თვალის გარშემო დავიწყეთ და არა. ძალიან ბევრი დამატენიანებელია, რომელსაც წაისურვოთ გიწევს თვალს, მაგრამ თვალის გარშემო დამატენიანებლის მანდატორულად აუცილებლად გამოყენება არ არის საჭირო. Მაგალითად, აქ გვაქვს ერთი პროდუქტი, ეს არის ნორელიფტი, მაგალითად. Მაგრამ მაინც საუკე პროდუქტი არის საჭირო მისთვის. არ არის აუცილებელი. Ანუ აუცილებელ პირობას თვალის გარშემო საუკე პროდუქტის გამოყენება არ წარმოადგენს. Და ერთი რაღაც მეტად შეიძლება გამოვიდეს. შეზღუდულები ასაკთან მიმართებაში. ასაკთან მიმართებაში შეზღუდულები არ ვარ, თავარია უნდა გახსოვდესო, კანის ტიპის მიხედვით ავარჩიოთ. მშრალი კანია, კომბინირებულია, ცხიმიანია თუ გრძნობი არის. ოთხი ტიპის კანი არსებობს. ზაზას მადლობა, მადლობა იმისთვის, რომ ასეთ უკვე ნათლად ვიცით, როგორი უნდა იყოს ჩვენ დილის რუტინა და დარწმუნებული ვარ ამ რჩევის უამრავი ადამიანი და ქალბატონი გაითვალისწინებს და გავცდეთ ახლა თბილისს.